პეტრე მამრაძე უმცირესობის ინიციატივას მიხეილ სააკაშვილის ინტერესების დაცვად აფასებს. პეტრე მამრაძე აცხადებს, რომ ამგვარი პირობის წაყენება დეპუტატების მხრიდან ფიცის დარღვევაა, რაც ადასტურებს, რომ ისინი საკუთარი მრწამსის მიხედვით არ მოქმედებენ. მათი მთავარი მიზანი იმის დემონსტრირებაა, რომ კვლავ ერთ გუნდად რჩებიან. პეტრე მამრაძე სარეიტინგო კენჭისყრის ჩატარებას იურიდიულადაც გაუმართლებლად მიიჩნევს. კიდე ამდენს დედა რომ მეუბნებიან ადამიანები, აღარ მოვიქნებ ივანიშვილს მოქალაქეება როგორც ყველა მიცის, რომ უმრავლესობა აგროვებს ხმებს, ისევ მათი იმ წევრების ხარჯზე, ვინც ასე თუ ისე გაერკვა, რომ არ შეიძლება სხვანაირად მოქმედება და გადაწყვიტა, რომ ხმა მისცეს კონსტიტუციას და სარეიტინგოთი უნდათ იმის ჩვენება, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ, ეს სააკაშვილისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. შევინარჩუნეთ, რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ. მე დავუმატებდი საერთო დანაშაულით შეკრული ერთი გუნდი ვართ. ხო? ჩვენ გვაქვს ძალა და ჩვენს კეთილნებაზეა დამოკიდებული გავა კონსტიტუცია თუ არ გავა კონსტიტუცია.